სანაპიროების პრობლემა, გარემოს დაბინძურება და სწორედ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს. Მოჩნდება Facebook-ის საშუალებით. Პირველი, რატომ არ უნდა დავაბინძუროთ გარემოს დაბინძურება ჩვენზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს. მომიყვანოთ მაგალითი. თუ იცით, ფაბრიკა, ქარხანები და მანქანები გამოყოფენ გამონაბოლს. ჩვენ თუ ჩავისვამთ მას, ჩვენი ორგანიზმი დაბინძურდება. მეორე, როგორ ავიწროთ ეს ყველაფერი თავიდან? ჩვენ ყველა უნდა შევეცადოთ, რომ არ დავაბინძუროთ გარემო. მესამე, ყველაზე მეტად რა აბინძურებს გარემოს? პოლიეთილენის პარკი, სხვადასხვა საჭმლის ნარჩენები. პოლიეთილენის პარკი ჩვენი მტერია. არის ნაგვის ბუნკერების მცირედი რაოდენობა. ამიტომ შევეცადოთ, რომ ნაგვის ბუნკერში ჩავაგდოთ ნაგავი. ამით ჩვენ სიცოცხლის საფრთხე არ შეეცვალა. მოდი აბა ვუყუროთ როგორ ვაკეთებთ. ზოგი არის აქ. ამით ბუნება ზიადდება. This პრობლემა მიკროსკოპში გადასასვლელის დანაგვიანება. ამით ხალხი სარგებლობს სხვების მიზნით. ამიტომ ხობნუ დაანაგვიანებთ მიკროსკოპში გადასასვლელს. ცერტმიანი ეწევა სიგარეტს. შემდეგ ის ყვავილი ხდება ჩვენს ორგანიზმში და სხვადასხვა დაავადებას იწვევს. ამასთანავე ბუნებას აბინძურებს ადამიანი, როცა გახსნის სიგარეტს და შემდეგ რომ გადააგდებს. გადაცემის თემა იყო ნუ დავანაგვიანებთ გარემოს.